Bayern's Polonel თავდამსხმელს რობერტ ლევანდოვსკის ოპერაცია სჭირდება. Გამოცემის ცნობით პოლონელი ფორვარდი ოპერაციას საზარდულის პრობლემის გამო საჭიროებს. აღდგენისთვის კი მას 10 დღე დასჭირდება. ლევანდოვსკის ოპერაცია სან სანაკრებო პაუზისას, რომელიც 9 ნოემბერს დაიწყება, ან ზამთრის შესვენებისას გაუკეთებენ. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე სეზონში მან ყველა ტურნირზე 16 მატჩში 20 გოლი გაიტანა. Bundesliga-ში კი 14 გოლით ბომბარდირია.